ტრანსპორტის უგრაფიკო მოძრაობას ოზურგეთის მუნიციპალიტეტის თითქმის ყველა სოფელში უჩივიან. Rubrikis Dausi Shakitva Khelisuflebas Parklebshi Soflebshi Gadagebuli Reportazhebidan Ert-ert Problemat Municipaluri Transportis Sakitghi Gamoikveta. Amaze Gansakutrebit Aktivurat Sofel Makvanetshi Saubrobden da Transportis Damatebas to Ara Grafikis Moqesrigebas Itkhodnen. Rubrikis Zevit Ugzoba da Avtobusis Problemebia Qolaze Met. Transportis Probleme. Didmedes Zena Gogietis Ubani Mtsian Mkhalia da Ikedan Asa Patara Bavshe Tsakidadian Amderan Deshnemash. Ходаш 5 კილომეტრი ასე დიპატარმა მიგეჩობა რა უნდა ისაბრო. როგორც მუნიციპალიტეტის საკრებულოს ეკონომიკური განვითარების, ინფრასტრუქტურისა და урბანიზაციის კომისიის თავმჯდომარე თამას სალუქვაძე ამბობს, სოფელ მაკონეთში სამარშრუტო ტაქს ავტობუსი დაემატა. იმის გამო რომ დვაბზუში მდებარე გაზგასამართი სადგური წყობრიდან გამოვიდა ტრანსპორტის მოძრაობა დროებით შეფერხდა. არკვეული დიდი პრობლემები შემოქმნა ჩვენ. ანამარტო მაკონეთთან დაკავშირებით, სხვა სოფლებთან და სხვა ტრანსპორტთან დაკავშირებით დიდი ძალისხმევა დაგვჭირდა რომ ეს სადგური ეს კომპრესორი ჩამოედანა და ეს სადგური პროცესირებული იყო ბოლო-ბოლო ჩადგა მწყობში ეს დაახლოებით ერთი კვირა რომ დამთავრდა მაგასგან სამართლის სადგურის სრულად დამონტაჟება და მომავალში არანაირი ახლა მე ვფიქრობ რომ მერტვან უკნას რომ კიდევ გაბუჭდეს რამე სულ ახალი კომპრესორი არის და მომავალში ტრანსპორტის სხვა მარშრუტებზეც გულისხმობა იქნება ძალიან მოწესრიგებული გრაფიკები დარიგებული აქვს. კომისიის თავმჯდომარე საუბრობს სიახლეებზეც და ამბობს რომ მომავალში ავტოტრანსპორტის რიცხვის გაზრდაც იგეგმება. სამი სერვის ცენტრი ემსახურება ოზურგეთის რაიონს და ერთ-ერთი არის მუნიციპალური ტრანსპორტიც და ვფიქრობ რომ გავაძლიეროთ ეს მუნიციპალური ტრანსპორტი. ახლა მეორადი ავტობუსებს რომ ეძახიან ისეთი ტრანსპორტი კი არის, მაგრამ გამართული ტრანსპორტია ყოველ შემთხვევაში. და იქნება რამოდენიმე ძალზე ვფიქრობთ რომ ჩამოიყვანოთ.